რადიო თავისუფლება FM 107.4. გამარჯობათ, მე ვარ გოგი გვახარია და მე მყავს გადაცემა თავისუფლების 1 საათი. ტატო ჯინჯიხაძე იქნება ხმის ოპერატორი, თბილისის დროით 17 საათი და 5 წუთია და ჩვენი გადაცემის სტუმრები დღეს იქნებიან ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის თანამშრომლები. პირველ ბლოკში ჩვენ ვისაუბრებთ საყდრისის როგორც სოციალურ პრობლემაზე, შეიძლება ასე თქოს, ან საყდრისის პრობლემაზე როგორც სოციალურ პრობლემაზე, და ლინა ღვინიანიძე იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა ლინას, რომ გვეწვია. საყდრისი-ყაჩაღიანის თემაზე ამ გადაცემაში ძალიან ბევრი ვისაუბრეთ, თუმცა მაინც აქცენტი ძირითადად გაკეთდა კულტურული მემკვიდრეობის პრობლემაზე. ეს შეიძლება ჩვენი შეცდომაც არის, არ ვიცი. ამ დროს 29 დეკემბერს ერთ-ერთი ბოლო საპროტესტო აქცია, რომელიც გაიმართა თბილისში, სახელწოდებით შეაჩერეს საყდრისის გრევა კულტურის გარემოსა და სოციალური სამართლიანობის დაცვისთვის, ასე ერქვა ამ აქციას, და მწვანე მუშტი იყო მისი ერთ-ერთი ორგანიზატორი. ამ აქციაზეც აქცენტი იყო გაკეთებული სოციალურ სამართლიანობაზე. სამწუხაროდ საზოგადოება, არ ვიცი სამწუხაროდ თუ არა, არ ვიცი, საზოგადოების ძალიან დიდ ნაწილს მაინც საყდრისის პრობლემა, დიდი ნაწილი მიიჩნევს, რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ კულტურული მემკვიდრეობის პრობლემა, და ლინა დამეთანხმებით ალბათ, რომ ძირითადად პასუხობენ ხოლმე აი პროტესტანტებს ასე, რომ რა დროს ხელისუფლებაზე აღარ ვილაპარაკებ, ხა თუმცა ალბათ ვისაუბრებთ ხელისუფლებაზე, რა დროს კულტურული მემკვიდრეობა, როდესაც იქ ადამიანები მუშაობენ, მათ ოჯახები აქვთ, და პირველ რიგში ამ ადამიანების ინტერესია მთავარი. ასეთია ხელისუფლების მესიჯი. არ ვიცი, მე არ ვიყავი თბილისში რამდენიმე დღე და რამე ხომ არ შეიცვალა ამ თვალსაზრისით, ამ მესიჯის თვალსაზრისით შეიძლება ასე ითქვას. ჩვენ ვიცით, რომ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ძალიან აქტიურობს დღეს, და რამდენად არის ეს სოციალური პრობლემა? აი ამ თემაზე მინდა ვისაუბრო თქვენთან. დიდი მადლობა, მოგესალმებით. ბუნებრივია გეთანხმებით იმაში, რომ საყდრისის პრობლემა და ეს საკითხი სამწუხაროდ მხოლოდ ამ კუთხით დამჭრელში იქნა დანახული, მიუხედავად ძალიან ბევრი მცდელობისა, რომ სხვა არგუმენტები ჩემოტანილიყო ამ დისკუსიაში, და შეიძლება სწორედ ეს იყო ერთ-ერთი შეცდომა იმ ჯგუფებისა, რომლებიც ეს თქვა არტიკულირებდნენ და საყდრისის დაცვის მოძრაობაში იყვნენ ჩართული. საკმარისად ალბათ აი ამ დისკუსიებში არ მონაწილეობდა სოციალური პრობლემატიკა, ადამიანები, გარემო, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და რომელიც არის კომპლექსური ის ნაწილი, და მხოლოდ კულტურულ მემკვიდრეობაზე აპელირებით ფაქტია, რომ ეს დისკუსია, ესე ვთქვათ, იყო გადაძლეული სხვა არგუმენტებით, რომელიც ჰქონდა საწარმოსა, რომელიც ჰქონდა სახელმწიფოს. თავისთავად, ჩემი აზრით, საკითხის აი ამგვარად დასმა და თუნდაც აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში, რომ საკითხი დაისვა ასე, კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნება თუ სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესება, ან შენარჩუნება ისე როგორც არის, ჩემი აზრით იყო არასწორი თავისთავად. და ძალიან ბევრი მიზეზის გამო. პირველი ალბათ ეს საკითხი მაინც უფრო ხელისუფლებამ დასვა. ეს საკითხი დასვა საწარმომ, ეს საკითხი დასვა საწარმომ, იმიტომ რომ ეს იყო მისთვის პრინციპში ერთადერთი გზა ესეთი ნათელი საქმის მოსაგებად, ეს მარტივად რო ვთქვათ, თუმცა ეს არგუმენტები გაიზიარა სახელმწიფომ ბოლომდე, და სახელმწიფო იყო RMG Gold-ის და Cooper-ის მოკავშირე, შეიძლება ითქვას ძალიან ცალსახა მოკავშირე ამ დისკუსიებში, და კომპანიის არგუმენტებს აღხერებდა სახელმწიფო და თვითონ პრემიერ-მინისტრი, რომელიც იცავდა კომპანიის პოზიციებს. და თვითონ სახელმწიფომაც ასე დასვა საბოლოო ჯამში საკითხი, მაგრამ ალბათ ძალიან საინტერესოა თავიდან როგორ ვითარდებოდა მოვლენები. ეს იყო დაახლოებით ერთი წლის წინ, გაფიცვის წინა პერიოდში, როცა კომპანიამ ნამდვილად გადაწყვიტა, რომ მას ჭირდებოდა საყდრისი, როგორც ათვისების წყარო და არა როგორც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი. იყო მცდელობები, რომ კანცელარიასთან გამართულიყო მუშათა აქციები. ამის შემდეგ აგორდა კომპანიის მხრიდან, კომპანია ცდილობდა მუშათა აქციები გაემართა კანცელარიისთან. ამაზე საუბრობენ თავად მუშები, რომლებიც ამბობენ, რომ გაფიცვა აი ამის საპირისპიროდ დაიწყო რეალურად, და ეს ადამიანები, რომლებიც შემდეგ განათავისუფლა კომპანიამ, ესე ვთქვათ, სამსახურიდან, ესე ვთქვათ, გარიყული მუშები, რომლებიც დღესაც არ არიან დასაქმებულები RMG Gold-ში და Cooper-ში, ამბობენ, რომ მათ თქვეს უარი ამ ტიპის აქციაში მონაწილეობაზე. ანუ ეს იყო თავიდან პროცესი. დაახლოებით რამდენი ადამიანი
ადამიანი არის, ვიცით? ვინც გარეთ არის დარჩენილი? დაახლოებით ეს არის 57 ადამიანი, რომელიც არ აღუდგენია კომპანიას ამ დროისთვის. ანუ სწორედ აი ამ საყდრისის ფონზე დაიწყო პრინციპში გაფიცვისა ის ძალიან ფართომასშტაბიანი ამბები, რომელიც ყველამ ძალიან კარგად ვიცით დაახლოებით 1 წლის წინ და იმდენად დიდი რეზონანსი გამოიწვია აქციებმა და ამ გაფიცვებმა, რომ იმ დროს საწარმო მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფომ ამ დროისთვისაც უჭერდა მათ მხარს და სჭირდებოდა სავარაუდო ეს ფონი შექმნა, რომ მუშებიც კი ითხოვენ საყდრის, მათ უბრალოდ ეს იმ დროს არ გამოვიდათ, თუმცა გამოვიდათ უკვე 1 წლის შემდეგ. გაფიცულები რას მოითხოვდნენ რადიომსმენელს შევახსენოთ? გაფიცულებს ჰქონდათ, სხვათაშორის გაფიცულები იმ პერიოდში საყდრიზეც კი საუბრობდნენ, თუმცა საყდრიზე როგორც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლზე, რომელსაც ჭირდება დაცვა, რადგან ეს არის, ეს თქვა, აი რეგიონის განვითარების ერთ-ერთი საშუალება, რეგიონისა როგორც ეს თქვა კულტურული მნიშვნელობის მქონე ადგილის. თუმცა მათი მთავარი მოთხოვნები ეს იყო სოციალური პირობები, ეს იყო სამართლიანი ანაზღაურება, ეს იყო თქვა სადაზღვევო პაკეტი და ისინი ითხოვდნენ და მათი რადიკალური და მთავარი მოთხოვნა იყო გაშვებული ადამიანების დაბრუნება სამსახურში. ანუ ეს იყო ესე ვთქვათ თავარი მოთხოვნა და შინაარსი ამ გაფიცვების. უშუალოდ საყდრისთან მიმართებით შეიძლება ითქვას, რომ პირველი მცდელობა კომპანიისა იყო ის, რომ საყდრისი არ არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი. ეს იყო მთავარი ხაზი, რომელსაც კომპანია მიყვებოდა და სხვათაშორის სახელმწიფო ამას იზიარებდა, თუ გახსოვთ, აი ზუსტად 1 წლის წინ პრემიერის განცხადება, ის ამბობდა, რომ საყდრისი არ არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი. ანუ ეს იყო პირველი გეგმა, ასე ვთქვათ, რომელიც შეიძლებოდა გამოსულიყო, თუმცა ძალიან ბევრი სამართლებრივი მეცნიერული არგუმენტის შემდეგ უბრალოდ შეუძლებელი გახდა იმის მტკიცება, რომ საყდრისი არ აქვს ესეთი მნიშვნელობა და უკვე შემდეგ წამოვიდა ახალი არგუმენტი და გაფიცვის პერიოდის შემდეგ ხდება ეს, რომ ეს არის კი ბატონო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი. მას შეიძლება აქვს კიდეც მნიშვნელოვანი ღირებულება, თუმცა კაზრეთში არის სერიოზული პრობლემა, ეს არის სოციალური მდგომარეობა და საწარმო პრინციპში манипуლირებდა იმ საკითხით. ანუ პირველმა არგუმენტმა როგორც ჩანს არ იმუშავა საზოგადოებაში. პირველმა ხო არ იმუშავა და რადგან ძალიან ძლიერი იყო, ესე თქვა, ძალიან რთული იყო ამ არგუმენტის გაბათილება, რომ საყდრისი არ არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, რადგან ძალიან ბევრი დოკუმენტი არსებობდა ამაზე. თუმცა მეორე არგუმენტი, რომელიც მოიშველია საწარმომ და სახელმწიფომ გაიზიარა, ეს იყო სოციალური და ეკონომიკური მდგომარეობა. და აქ არის მთავარი პრობლემა. ნაცვლად იმისა, რომ სახელმწიფოს და დღემდე არავინ არ იცის, ჰქონდა თუ არა საწარმო სერიოზული ეკონომიკური პრობლემები და საყდრისის გარეშე ის შეძლებდა თუ არა გადარჩენას როგორც საწარმო. ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი არსებობს, ძალიან ბევრი ეჭვი და მე მაქვს ასევე ეჭვი, რომ სახელმწიფოს ასეთი ტიპის კითხვის საწარმოსთვის არ დაუსვამს, მან პირდაპირ გაიზიარა საწარმოს არგუმენტები და იმეორებდა ფინანსთა მინისტრი, პრემიერ-მინისტრი, რომ საყდრისის ნაცვლად კი უნდა გავწიროთ საყდრისი იმისთვის, რომ იმ 3000 ადამიანს და ეს არ არის 3000 გაცილებით ნაკლებია, ანუ რიცხობრივი, ნათქვათ, დამთხოვაც კი ხდება საწარმოს და ამ პრემიერის სიტყვებში, რომ მათ ჰქონდეთ სამუშაო ადგილები და შეინარჩუნონ აი ეს მდგომარეობა. და მე შემიძლია ვთქვა რამოდენიმე მაგალითი, რაც მე პირადად მაფიქრებინებს, რომ შეიძლება საწარმოს უოც არ აქვს ესეთი მძიმე ეკონომიკური მდგომარეობა. თუნდაც ის, რომ მაგალითად საწარმო თავიდან არ იცოდა საერთოდ თუ ესეთი ტიპის ტერიტორია შეიძლება არსებულიყო მის მიმდებარე სივრცეში, ხომ საყდრისი აღმოჩენა ასე ვთქვათ მოხდა მოგვიანებით საერთოდ. გარდა ამისა, სწორედ გაფიცვის წინა პერიოდში რამოდენიმე დღით ადრე საწარმო ყველა თანამშრომელს გაუფორმა ხელშეკრულება უვადო. ანუ მას თუ ჰქონდა ეკონომიკური კრიზისი და მას არ უნდა ჰქონოდა საყდრისის გადაცემის მოლოდინი სამართლებრივად, მას ბუნებრივია უვადო ხელშეკრულება ყველა თანამშრომელთან არ უნდა დაედო, რადგან რამოდენიმე დღეში ის ამბობდა, რომ ეკონომიკური კრიზისი აქვს და ამის გამო სახლში უშვებს 80-მდე ადამიანს. და შეუძლებელია ბუნებრივია, რომ ამ ხელა საწარმოს ესეთი ეკონომიკური გათვლა არ ქონოდა. ბოლნისელები იყვნენ სულ ხო ძირითადად? ყველა იყო კი ადგილობრივი კაზრეთელი, ძირითადად დასაქმებული ადამიანები. გარდა ამისა, თქვენ გახსოვთ, რომ საწარმო ბოლო პერიოდში ძალიან სერიოზულად ვერაღირებულ საინფორმაციო კამპანიებს აწარმოებდა და ამ პირობებში, როცა ის ამბობს, რომ რამოდენიმე ათეულით მეტი თანამშრომლის დასაქმების რესურსიც კი არ გააჩნია, ეს ყველაფერი კომპლექსურად აჩენს კითხვებს. გარდა ამისა, კერძო საწარმოების ფინანსური მდგომარეობა არც თუ ისე ხელმისაწვდომია კანონმდებლობით და ესეც არის არგუმენტი საწარმოს ხელში, რომელზეც დომა შეიძლებოდა ქონოდა სახელმწიფოს მედიაციის ფარგლებში, თუმცა ჩემი ინფორმაციით საწარმოს მედიაციის დროსაც კი არ წარმოუდგენია ეს ინფორმაცია და დოკუმენტაცია. ამიტომ დღემდე არის კითხვის ნიშნები ნამდვილად
ესე იდგა თუ არა საკითხი, რომ საყდრისი, თქვა რაღაც სოციალური უფლებების გადასარჩენად, მაგრამ ესეც რომ ყოფილიყო, სამართლებრივად სახელმწიფოს არ ჰქონდა უბრალოდ უფლება და სააგენტოს, ვინც ესეთი გადაწყვეტილება მიიღო, სამართლებრივი ჩარჩო არ იძლევა საშუალებას, რომ ეკონომიკური მდგომარეობის შენარჩუნების თუ გაუმჯობესების არგუმენტით კულტურული მემკვიდრეობის განადგურება მოხდეს. ანუ ეს პროცესები არსებითად გავიდა ყველა სამართლებრივი ჩარჩოდან და პრინციპში ესეთი სამართლიანი არგუმენტებიც კი არ იქნა მოყვანილი საწარმოს თუ სახელმწიფოს. ეს ყოფილი კვარციტი, კვარციტის ეძახის სულხო, ეს კომპანია, როგორც არასამთავროები ამბობენ, ნაწილი ყოველ შემთხვევაში არასამთავრობო ორგანიზაციების, მაინცდამაინც მაღალი სოციალური პასუხისგებლობით არ გამოირჩეოდა. ადამიანები მუშაობდნენ უმძიმეს პირობებში, ხშირ შემთხვევაში საწარმოში არ იყო დაცული შესაბამისი სამუშაო პირობები, რისკის ქვეშ იყვნენ და ამ შესწავლილია მართლა რეალურად მდგომარეობა და როგორი სამუშაო პირობებია იქ. არ ვიცი ესეთი კვლევა არსებობს თუ არა, მაგრამ გაფიცვის პერიოდში ძალიან ბევრი მუშა და ერთ-ერთი მიზეზი გაფიცვის იყო ძალიან მძიმე სამუშაო პირობები, როცა რომელზეც ისინი საუბრობენ და ისინი დღემდე საუბრობენ იმაზე, რომ მდგომარეობა არის იგივე. ანუ ერთი რომ მათ უწევთ მძიმე სამუშაო პირობებში მუშაობა, ისინი არ არიან აღჭურველი სპეცტანსაცმლით, პირბადეებითაც კი, თუმცა მათ უწევთ ძალიან მძიმე ქიმიურ ნივთიერებებთან შეხება, მუშაობა და ასე შემდეგ. ანუ არის ორი პრობლემა, ერთი სამუშაო ოპერაბები ადგილზე, რომელიც ხშირ შემთხვევაში იწვევს მათ ჯანმრთელობის მდგომარეობაზე გარკვეულ გავლენებს, და მეორე ეს არის გარემოს დაბინძურების ფაქტორი, რომელსაც აქვს გავლენა როგორც მუშებზე, რადგან ისინი არიან მცხოვრებლებიც იქ, ასევე მათ ოჯახებზე. და არსებობს ძალიან ბევრი კვლევა, მათ შორის სახელმწიფოს მიერ, სააგენტოს მიერ ჩატარებული კვლევები, რომელიც ეს არის ბიოლოგიური მონიტორინგის შედეგები, რომელიც ადასტურებს იმას, რომ მაგალითად მდინარე მაშავერა არის ეკოლოგიურად მკვდარი მდინარე. ანუ ის, რომ ეს კომპანიები წლების მანძილზე აზარალებენ გარემოს და ეს გარემოს დაზიანება აისახება ადამიანების ჯანმრთელობაზე, იმ გარემოზე, საკვეპროდუქტზე, რომელსაც შემდეგ ისინი იღებენ და ასე შემდეგ, ანუ ეს ყველაფერი შეიძლება ძალიან მარტივად დასტურდება დოკუმენტურად. მიუხედავად აი ამდენი პრობლემისა, და ეს იყო მთავარი სათქმელი არასამთავრობო ორგანიზაციებისა, რომელზეც ახლა თქვენ საუბრობთ, იმ განცხადებისა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ამდენი პრობლემა არსებობს საწარმოსთან მიმართებაში, კანონის აშკარა დარღვევის ფაქტები, როგორც მუშების, ასევე იქ მცხოვრები ადამიანების მიმართ, მიუხედავად ამისა, სახელმწიფო ერთპიროვნულად ყველანაირი გადასინჯვის კამათის დისკუსიის გარეშე იზიარებს საწარმოს არგუმენტებს და ამბობს, რომ ეს არის საუკეთესო ინტერესი ადამიანების. თუმცა მიუხედავად იმისა, ის ადამიანების და შრომელთა უფლებების დაცვის ეს თქვა არგუმენტებით გამოდიოდა, ესეთი პოლიტიკა მას არ ქონდა გაფიცვის დროს, როცა სამი კვირის მეტი ხნის განმავლობაში ორგანიზაციები ვცდილობდით, რომ სახელმწიფოს დაენიშნა მედიატორი, ეს იყო მისი ვალდებულებაც კი, და ვამბობდით, რომ დიახ, მედიატორზე არის დამოკიდებული, გადაიჭრება თუ არა ეს კრიზისი და ამ ადამიანებს ექნებათ თუ არა უკეთესი ანაზღაურება, უკეთესი შრომის პირობები და ასე შემდეგ. სახელმწიფო ამ დროს არ იყო ესეთი აღტკინებული ადამიანის უფლებების დაცვით და მათ შორის მშრომელთა უფლებების დაცვით. ამიტომ ეს საკითხები არის წინააღმდეგობრივი, ძალიან წინააღმდეგობრივი და უფრო მეტიც. მაგალითად, საია, რომელიც თქვენ ახსენეთ, მწვანე ალტერნატივა, საუბრობენ იმაზე, რომ ძალიან ბევრი ინტერესთა კონფლიქტი იკვეთება, რადგან საუბარია ძალიან სერიოზულ ფინანსურ მოგებაზე, რომელიც შეიძლება ძალიან ბევრი მიმართულებით მიედინება და ეს კორუფციაზე. კი ბატონო, პირდაპირ კორუფცია და კონკრეტული თანამდების პირების ინტერესებიც კი შეიძლება იკვეთებოდეს, და ეს ორგანიზაციები აპირებენ, რომ პარლამენტის წევრების საგამოძიება კომისიას ეს დოკუმენტები წარუდგინონ, და არ ვიცი, ალბათ ეს არის ერთ-ერთი გზა, რომ საყდრისზე კიდევ უფრო მეტი ამბავი გამო მაიკვეთეს საფუძველზე, როგორც ძეგლზე. კი, ამას ხანგძლივი ისტორია აქვს. მე უბრალოდ რადიომსმენელს გავახსენებ, რომ ეს ფერადი ლითონების მომპოვებელი საწარმო ჯერ კიდევ 1975 წელს შესულა ექსპლუატაციაში, ესე იგი მოგვიანებით 2005 წელს მოხდა პრივატიზაცია. ძალიან საინტერესოა წინა ხელისუფლების დამოკიდებულება ამ პრობლემისადმი, რასაკეთებდა ამ დროს, ესე იგი საწარმო, და ისიც მნიშვნელოვანია, რომ საწარმოს ადმინისტრაცია თუ არა ყოველ შემთხვევაში იქ დასაქმებული ადამიანები, რომლებიც მხარს უჭერენ საწარმოს ადმინისტრაციას,
დღეს საყდრისის დაცვის კომიტეტის წევრებს ადანაშაულებენ ნაციონალური მოძრაობის ყოფილ ლიდერებთან კავშირში და თვლიან, რომ ყველა ამ პროტესტს მხოლოდ პოლიტიკური სარჩულა გაგიგიათ, ალბათ ხომ? ხო, ამ პერიოდშიც იყო ესეთი ტიპის ბრალდებები და სხვა პერიოდშიც უფრო მეტიც ძალიან ბევრი ესეთი მცირე აქცია გამართა თავად მუშების დასაქმებული ადამიანების ამ მხრიდან და ისინი არასამთავრობო სექტორსაც ძალიან ისე თვლიში ჩამოვიდნენ და მოეწყეს აქცია კანცელარიასთან ასე. კი, ორი ამბავი რაზეც მინდა გავამახვილო ყურადღება, შეკითხვის საპასუხოდ. პირველი ეს არის ნაციონალური მოძრაობის როგორც პოლიტიკური გუნდის პოლიტიკა როგორი იყო. შეიძლება ითქვას, რომ ის პრობლემები, რომელთაც საუბრობთ, ეს არის ძიმე შრომის პირობები საწარმოებში, ასევე სრულად დაურეგულირებელი მოქმედება კომპანიების და საწარმოების, რომელიც გავლენას ახდენდა გარემოზე, მაგრამ არავინ ამის მონიტორინგს არ ახდენდა პირიქით, სრულად ახალისებრი და ნებადართული იყო. შეიძლება ითქვას, რომ წინახალისხების პერიოდში ტარდებოდა სწორედ ესეთი პოლიტიკა, რომლის შესუსტებისკენ, რომლის გადაძლევისკენ ჩვენ არსებით ნაბიჯებს ვერ ვხედავთ ერთ ახალი პოლიტიკური გუნდის პირობებში. ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ ეს 2005 წლიდან მოყოლებული, როცა ახალი შრომის კოდექსი, ძალიან ლიბერალური შრომის კოდექსი მივიღეთ, ეს საკითხები სრულად რეგულირების მიღმა დარჩა. ამიტომ ეს იყო ძალიან გაცხადებული პოლიტიკა, თუმცა ახალი სახელმწიფო გუნდი აცხადებდა, რომ მისი პოლიტიკა იქნებოდა სოციალურ საკითხებზე ორიენტირებული და შრომის კოდექსში ცვლილებების იყო ერთ-ერთი ნაბიჯი, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ ეს ცვლილებები არ იყო არსებითი და მან გავლენა ვერ მოახდინა ადამიანის უფლებებზე რეალურად. რაც შეეხება თვითონ დასაქმებულებს, და ძალიან საინტერესოა ის, რომ თავიდან ისინი საუბრობდნენ უფლებებზე, საუბრობდნენ, რა თქმა უნდა, ეს განზოგადება ძალიან რთულია, მაგრამ რაღაც ჯგუფი მაინც ხო იმ ადამიანების, რომლებიც ადრე გაფიცვას უჭერდნენ მხარს და ეხლა შეიძლება კომპანიის მოთხოვნებს იზიარებდნენ და ძალიან ბევრი ახსნა შეიძლება ჰქონდეს. მათ მოუმატეს ხელფასი, ამ პირობები გაუმჯობეს, ეს ხო შესაძლებელია მართლა უკვე ამ გაფიცვის მერე შეიძლება თას ადმინისტრაციას და ოდნავ გაუმჯობესა პირობა. შეიძლება ითქვას, რომ პირობები ოდნავ გაუმჯობეს და მაგრამ ძალიან მე მაგალითად ვიყავი საყდრისის აფეთქების შემდეგაც ვიყავი ჩასული კაზრეთში და განსხვავებით ერთი წლის წინანდელი მდგომარეობისა, როცა ადამიანები საუბრობდნენ საკუთარ პრობლემებზე, მე ძალიან გამიჭირდა ადამიანების პოვნა, რომლებიც ამაზე ელაპარაკებდნენ ხიდათ. და ამბობენ, რომ როცა ვეკითხებოდი, რომ ეთქვა ცხობს, რომ კითხობა უგნებდნენ, არავინ დაგელაპარაკება ამ თემაზე, რადგან ყველა არის დაშინებული, ყველა არის დაზაფრული და არავის აღარ უნდა აი ამ პრობლემებზე ლაპარაკი. თუმცა ადასტურებდნენ კამერას მიღმა, რომ პრობლემები არის ისე სახეზე და არსებითად მათი მდგომარეობა არ შეცვლილა. მაგალითად საუბრობს კომპანია იმაზე, რომ 50 ლარით რაღაც ჯგუფს, ნაწილს მოუმატა ხელფასი, თუმცა ჩვენ ვნახეთ ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ ხელფასების ესეთი მცირე ზრდა შეეხო მხოლოდ მცირე ნაწილს და მოხდა სხვა ნაწილის ხარჯზე და არა კომპანიის მოგების ან სხვა რესურსის ხარჯზე. და ისინი ამბობენ, მაგალითად, მათ როგორ შეუმცირდათ ხელფასი ტექნიკურად, არა პირდაპირ, ანუ გამომუშავებაზე არიან და მათ შეუმცირეს უბრალოდ ხელფასი და მხოლოდ ამის ხარჯზე მოხდა ხელფასების გადათამაშება. ამიტომ ძალიან კარგი ანალიზი სჭირდება ამას. შეიძლება კომპანია მოიყვანოს არგუმენტი, რომ აი 50 ლარით რაღაც გავზარდე, მაგრამ მნიშვნელოვანია სხვა ჯგუფებსაც უსმინოთ, რომლებიც სრულიად სხვა რეალურ შინაარს ამოიტანენ რაღაც პრობლემატიკიდან და უკვე ანალიზი ამ ყველაფრის გვაძლევს იმის მტკიცების საშუალებას, რომ ეს არ არის არსებითი ცვლილებები, მათ შორის ერთი ადამიანისთვის, ვისაც 50 ლარით გაიზარდა ხელფასი. შემიძლია ვთქვა, რომ ყველა მათგანს, ვისაც შეხვდიდა ველაპარაკე, განწყობა ჰქონდა აბსოლუტურად ერთგვაროვანი, რომ ეს არ არის მნიშვნელოვანი ცვლილებები. გარდა ამისა, მათ აქვთ განცდა სრულიად მარტო დარჩენის. და ალბათ ეს არის მთავარი არგუმენტი, რატომაც ისინი ისევ გვერდით დაუდგნენ საწარმოს, შეიძლება მათთვის სრულიად წინააღმდეგობრივ მოთხოვნებშიც კი. რადგან გაფიცვა, რომელიც იყო ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი გაფიცვა ქვეყანაში, მსხვილი გაფიცვა მათ შორის კაზრეთის ფარგლებში და მასშტაბით, მათ დაინახეს, რომ მიუხედავად მედიის, სახელმწიფოს ყველა ისეთი მნიშვნელოვანი აქტორის ჩართულობისა, მათ ეს ცვლილებები არ შეეხოთ და ისინი არიან ისევ დამოკიდებული საწარმოზე, რომელიც არის ისეთი, როგორიც არის, მაგრამ არ არის არავინ სხვა. არჩევანი არ არსებობს. არ არსებობს არჩევანი, არ არის სახელმწიფო, არ არის სამოქალაქო საზოგადოება, რომელიც იმდენად ძლიერია და იმდენად შეძლებს მათ მხარდაჭერას, რომ რაღაც არსებითად შეიცვალოს და ჰქონდეს მათი იმედი. არ არის მედია, რომელიც იმდენად კარგად გააშუქებს ამას ან რეალურ წულს შეიტანს აი ამ პროცესებში. და ეს კრიტიკა ყველა ჩვენგანს მიემართება იმ აქტორებს, რომლებმაც შევასრულეთ რაღაცა როლი იმ პროცესებში, მაგრამ შეიძლება სრულიად კონტრპროდუქტიული იყოს დღეს ეს როლი და ჩვენ დავინახეთ, რომ ამ ადამიანებს აქვთ გაუცხოება მედიის, სახელმწიფო, სამოქალაქო სექტორის მიმართ და ისინი არიან დამო
დამოკიდებული ისევ საწარმოზე. როლში ისევ იმას, რომ აქცენტი გადაკეთდა კულტურულ მემკვიდრეობაზე და არა კონკრეტული ადამიანების. არა მხოლოდ, უბრალოდ მაგალითად ვიღაცებს რომ ვკითხოთ, იყო თუ არა კადრეთის გაფიცვა წარმატებული, შეიძლება პასუხი იყოს კი. მაგრამ მე მგონია რომ ამის გადააზრება ჩვენ მოგვიწევს, რადგან პასუხი მგონია რომ შეიძლება არ იყოს მაინც და მაინც პოზიტიური, თუ ჩვენ აი ამ დიდ ფართო სურათში დავინახავთ აი ამ პრობლემას და მივხვდებით, რომ მხოლოდ მედიაციის დანიშნვა და დასრულება გაფიცვის არაფერს არ ცვლის, თუ იმან არ მოახდინა გავლენა ადამიანების ცხოვრებაზე და თუ მათ გაუჩნდათ ესეთი უნდობლობა, ესეთი ნიჰილიზმი და ისინი აი ამ ყველაფერმა მთლიანად აი ამ პროცესმა გახადა დამოკიდებული სრულად საწარმოზე, რომელიც არის შეიძლება ყველაზე ნეგატიური წყარო, მაგრამ ეს არის ერთადერთი და ისინი არიან ყოველდღიურად მიებმული მათზე. ამიტომ ეს მხარდაჭერა და თვითონ საწარმოს პოზიციაც, რომ თუ არ გვექნება საყდრისი და მე ვიცი რომ რამდენიმე დღით ადრე იყო სწორედ ესეთი შეხვედრა გამართული და საწარმომ ყველა ადამიანს უთხრა რომ თუ ჩვენ არ მოვითხოვთ საყდრის ერთად, უბრალოდ არაფერი არ იქნება და თქვენ ხვალ ყველანი დარჩებით სამსახურის გარეშე. და ბუნებრივია ეს არის ერთადერთი არჩევანი ამ ადამიანების, რომ ნუ შეიძლება მოითხოვონ საყდრისი. ვიცით როგორი სიტუაცია არის ბოლნიში, მართლა არსებობს სხვა არჩევანი და მართლა ამ საწარმოს როგორც გვეუბნებიან ხარჯზე ასე თქვა ცხოვრობს მთელი რეგიონი. საწარმო არის ერთადერთი შეიძლება არა, მაგრამ ერთადერთი დიდი დამსაქმებელი რეგიონში და შეიძლება ითქვას რომ 1200-1400 ადამიანი არის დასაქმებული ამ ადგილას. ამიტომ თვითონ კაზრეთელები ამბობენ რომ ეს არის მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი წყარო, თქვათ, შრო დასაქმების, შრომის და შემოსავლის მიღების. თუმცა ფინანსთა სამინისტროს და ფინანსთა მინისტრის განაცხადი რომ კაზრეთის მოსახლეობა არის დამოკიდებული საწარმოზე და თურმე ესე თქვა იმ სოციალურ მდგომარეობას და კარგად იყო შეფასებული ინარჩუნებს საწარმო, ალბათ ეს ძალიან ზედაპირული განცხადება, რადგან სოციალური ფონი არამარტო მუშების, არამედ ადამიანების იქ არის ძალიან ძიმე. და ძალიან ცუდი თუ სახელმწიფოს ცენტრალურ ბიუჯეტს არასოდეს ფინანსური ასიგნება არ მეომართავს მუნიციპალიტეტისთვის, რადგან ნამდვილად ესეთი საჭიროება ძალიან ზედაპირულადაც რომ დავინახოთ იქ როგორ ცხოვრობენ ადამიანები არის. ამიტომ სახელმწიფოს მხრიდან ესეთი გადანდობა ადამიანების ცხოვრების და მდგომარეობის საწარმოზე, რომელსაც თუმე არც კი ვამონიტორინგებთ, როგორ იქცევა და როგორ იცავს თუ არა ადამიანის უფლებებს, არის ძალიან ესეთი დამოკიდებულება. აბსოლუტურად უპასუხისმგებლო. ამიტომ ეს არათუ არგუმენტი იყო აი დებატებში, რომ რომელიც საყდრისთან დაკავშირებით იმართებოდა, ეს კიდევ უფრო დიდი მსჯელობის საგანი უნდა გახდეს, როგორი არის სახელმწიფოს თუნდაც ეკონომიკური და სოციალური პოლიტიკა ზოგადად რეგიონის მიმართ. შეიძლება რომ ეს მოუხაზოთ ეს სიუჟეტი, რამდენად მართალი არ ვიცი, გაფიცვის მიმდინარეობის პროცესში, ну, შეიძლება ასე თქვას, ეს მითიც არსებობს ამ სიუჟეტის ბოლო, ის არის რომ სახელმწიფომ და საწარმომ მოილაპარაკა გაფიცულებთან და აკმაყოფილა მათი მოთხოვნები, ანუ ასე მოგვაწოდეს შეიძლება ასე თქვას ინფორმაცია, გაფიცა თუმცა დასრულდა ამ ადამიანების გამარჯვებით თუ არა, ყოველ შემთხვევაში არაჩვეულებრივი მაგალითია როგორ შეიძლება მუშათა კლასთან ურთიერთობა. იყო ეს სახელმწიფოების მხრიდან ეს მესიჯი, მე მახსოვს რომ იყო. ხო, სხვადასხვა მოილაპარაკეს და მათი მოთხოვნები შესრულდა. კი, ჩვენ თუ ესე ძალიან შორიდან შევხედავთ ამ ამბავს და კარგად დავაკვირდებით, შეიძლება რომ ესეთი შტაბოჭდილება შექმნას აი ამ გაფიცვამ. მე მგონია რომ გაფიცვა იყო მნიშვნელოვანი პრეცედენტი, შეიძლება არა კაზრეთელებისთვის, მაგრამ ქვეყნის მასშტაბისთვის და ორი მიზეზის გამო. პირველი ეს იყო მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ პირველად სახელმწიფომ აღიარა რომ მას აქვს როლი, ესე ვთქვათ, პირდაპირ როლი შრომით ურთიერთობებში და ეს ჩაერია და ეს ვთქვათ მედიაცია შემდეგ უკვე სხვა ურთიერთობებშიც გადავიდა და მეორე სწორედ ამ გაფიცვით შრომის უფლებები გახდა სამოქალაქო საზოგადოებისთვის და ზოგადად საჯარო სივრცეში მნიშვნელოვანი დისკუსიის საგანი. ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია იმ პერიოდში საუბრობდა და ეს იყო ძალიან ახალ კონსოლიდირებული მიდგომა. ამ ხრივ იყო პოზიტიური, თუმცა მას ჰქონდა ნეგატიური მხარეები და მე უკვე ვილაპარაკი ამაზე, მაგრამ კიდევ ერთხელ ძალიან მოკლედ შევაჯამებ, ეს იყო ის, რომ მან არსებითი გავლენა არ მოახდინა და ამის შეიძლება კიდევ უფრო დემოტივაცია გააკეთა შრომელებს. კი ბატონო, გაგაცხადებთ, ნინო თარხნიშვილი წაგუკითხავს ახალ ამბებს და გავაგრძელებთ კიდევ 5 წუთი თუ შეიძლება.
ლინა ღვინიანიძე, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის თანამშრომელია, ჩვენი გადაცემის სტუმარი და ჩვენ საუბრობთ საყდრისზე, როგორც სოციალურ პრობლემაზე, ქვეყნის მნიშვნელოვან სოციალურ პრობლემაზე. და არ შეიძლება არ გავიხსენოთ ახლა თუ როგორ უპასუხეს საყდრისში დასაქმებულებმა, საწარმოს დასაქმებულმა მუშებმა საპროტესტო აქციებს, რომელიც თბილისში იმართებოდა და რომელიც ალბათ კიდევ გაიმართება, პროტესტით, შეიძლება თქვას ხომ, საპროტესტო აქციას უპასუხეს პროტესტით. როგორ ფიქრობთ, უნდა მოხდეს თუ არა ამ ჯგუფების ამ ჯგუფებს შორის შეხვედრა, საუბარი, დიალოგი? შესაძლებელია, რომ ეს ბარიერი მართლა უფსკრულად არ გადაიქცეს? მე მგონია, რომ აი თავიდან მაგალითად არსებობდა საკმაოდ ნორმალური დამოკიდებულება ამ ჯგუფებს შორის, აბსოლუტურად ხვდებოდნენ, ჩადიოდნენ ეს ჯგუფები კაზრეთში, ისინი ელაპარაკებოდნენ ადგილობრივ მოსახლეობას, თუმცა მოგვიანებით რაღაც ტიპის გათიშულობა ნამდვილად შეიმჩნეოდა, რომელიც უკვე ბოლოს აი ძალიან ისეთი კრიტიკული იყო, უშუალოდ საყდრისის აფეთქების პერიოდში. მე მგონია, რომ რაღაც ტიპის არგუმენტები, რომელიც ჰქონდა მაგალითად იმ ჯგუფს, რომელიც საყდრისს იცავდა, ძალიან კარგი ფორმით არ მიდიოდა მოსახლეობამდე და მოსახლეობისთვის მათი არგუმენტაცია დადიოდა იქამდე, რომ ჩვენ გვინდა საყდრისი და ჩვენ შეიძლება არც ვღელავთ იმ ადამიანების სოციალურ და ეკონომიკურ მდგომარეობაზე. შეიძლება მესიჯი, რომელიც ხელოვნურად დამახინჯებულად შეიძლება მათ შორის საწარმოს მხრიდან მიწოდებული, მათ ჰქონდათ დაახლოებით ესეთი. ყოველ შემთხვევაში საჯაროდ ისინი ესე საუბრებდნენ. ანუ პრობლემა არის ის, რომ ეს ჯგუფები შორის ჩვენი ორგანიზაცია და ყველა ის ორგანიზაცია, რომელიც ამაში არის ჩართული, ვერ მოახდინეთ ჩვენი არგუმენტების ძალიან კარგად მიტანა ამ ჯგუფებამდე, მათთან სათანადო კომუნიკაცია და მათთვის აი ამ რაღაც თუნდაც საყდრისის არსებობის პირობებში რეგიონის ეკონომიკური კულტურული განვითარების გზების ჩვენება და ასევე მის გარეშე საწარმოს შენარჩუნების და მათი სამუშაო ადგილების შენარჩუნების გზების ჩვენება. ამიტომ ბუნებრივია ეს ინფორმაციული გათიშულობა არსებობს და რაღაცა გზები თუნდაც მოხდეს. უბრალოდ საყდრის შეიძლება ითქვას, რომ არაფერი არ ეშველება როგორც ასეთ როგორც ობიექტს, თუმცა რა თქმა უნდა აქ პროცესები არ არის დასრულებული, რადგან იქრჩებიან ადამიანები, რომელთა უფლებები არის ძალიან მნიშვნელოვანი, იქრჩება ის ძალიან ძიმე გარემო, რომელიც არის დაბინძურებული უკვე და რომელიც დაბინძურება გრძელდება და ბუნებრივია ეს თემები უნდა იქნეს კიდევ ერთხელ შემოტანილი საჯარო სივრცეში, მათ შორის EMC და ჩვენ სხვა ორგანიზაციებთან პარტნიორობით ვმუშაობთ კაზრეთზე. უბრალოდ ვაპირებთ, რომ იანვრიდან კიდევ უფრო აქტიურად დავიწყოთ მუშაობა იმ საკითხებზე, რომელიც არის პლომწოვე და პრობლემური, არა მხოლოდ კაზრეთში. ეს საყდრის როგორც კულტურის ძეგლს ქონამთ არაფერი აღარ შეიძლება. მე არა ამბობენ ამას ჩემი მეგობრები, რომლებიც არიან ექსპერტები ამის. პრინციპში საყდრისი არის აფეთქებული სრულად და დაწყებული არის სამუშაოები, რომელიც პრინციპში მთლიანად აი ამ რაღაც მარაგის და მასების ამოტანას გულისხმობს, აი ამ ქანების და რომელიც რა თქმა უნდა იწვევს ზეგლის განადგურებას და შეუძლებელია რაღაცის შენარჩუნება მოხდეს. თუმცა ბუნებრივია, ამით არ მთავრდება არც პროცესები მათ შორის საყდრისზე, რადგან თქვენ იცით, რომ არსებობს პარლამენტში საგამოძიებო კომისია, რომელიც უახლოეს თვეებში განიხილავს იმ საკითხებს, სამართლებრივ საკითხებს, რომელიც უძღოდა წინ საყდრისის აფეთქებას, რომელიც იყო სრულად უკანონო აქტი, არსებობს რამოდენიმე სასამართლო დავა, მათ შორის საყდრისის როგორც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლზე და არ ვიცი რა სიტყვის სასამართლო, რომ იტყვის, რომ ეს არის ძეგლი ნუმერე რა. არაფერი უბრალოდ ის ძეგლი აღარ არსებობს, ანუ ეს პროცესი არის უკვე სრულად დაგვიანებული, თუმცა ეს სამართლებრივი პროცესები გრძელდება და მე მგონია, რომ თუნდაც ეს კორუფციული სქემები, რომელზეც საუბრობ ძალიან ბევრი ორგანიზაცია, მე მგონია, რომ უნდა იყოს კიდევ უფრო გასაჯაროებული და უნდა დადგეს კონკრეტული პირების პასუხისმგებლობის საკითხი. ესენი იქნებიან საწარმოს მხრიდან თუ სახელმწიფოს თანამდებობის პირები, თუ ისინი იყვნენ ესეთი ტიპის გარიგებებში. კეთილი. ძალიან დიდი მადლობა ლინა ღვინიანიძეს, ადამიანის უფლების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის თანამშრომელს. ჩვენ ვისაუბრეთ საყდრისზე, როგორც სოციალურ პრობლემაზე. რა თქმა უნდა, თავისუფლების ერთ საათში გავაგრძელებთ საუბარს საყდრისის შესახებ, საყდრისი-ყაჩაღიანის შესახებ. ახლა ჩვენს ეთერში მუსიკის დროა და შემდეგ გადავალთ გადაცემის მეორე ბლოკზე. და ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის კიდევ ერთი თანამშრომელი დავით ლაღიძე არის ჩვენი გადაცემის სტუმარი. სამწუხაროდ დრო არც ისეთი ბევრი გვაქვს, მაგრამ მე მგონი ძალიან საინტერესო თემაზე მინდა დათოსთან საუბარი. აი სულ ახლა ხანს 12 იანვარი, არგუმენტი, ასეთი საიტი არსებობს: რადიკალი მუსლიმის მუქარა ქართველ მართლმადიდებლებს კვირდებით, დაჩოქილ ვედრებას დაგაწყებინებთ. ეს გავრცელდა ეს ინფორმაცია ბათუმელი რადიკალი მუსლიმი
27 წლის თამას ჭაღალიძე, იგივე ახმედ ჭაღალიძე, რომელიც სირიაში და საბრძოლო მოქმედებში იღებს მონაწილეობას, საქართველოში მცხოვრებ ქრისტიანებს და სამღვდელოებას მუქარის წერილით მიმართავს. აბატონო, ახალი ინფორმაცია. რას ნიშნავს რადიკალი მუსლიმი? Და გულისხმობს თუ არა მუსლიმი, ოსმალში რატო ჩდება ასოციაცია ტერორისტულ ორგანიზაციებთან და რატომ არ იცის ქართულმა საზოგადოებამ კარგად თუ რა ხდება აღმოსავლეთში, შეიძლება ასე ითქვას რეალურად, რომელი ტერორისტული ორგანიზაციები არსებობს, შეიძლება ასე ითქვას, ვინ არიან შიიტები მაგალითად, ვის უპირისპირდებიან და ასე შემდეგ. ამაზე მედი არ მსჯელობს, თითქოს ნაკლებად საინტერესო არის ეს და ამის მერე აი ესეთი ინფორმაცია უფრო მნიშვნელოვანი ვრცელდება. მოდი ჯერ იქნებ გვითხრა პარიზის ტერაქტი თუ უკავშირდება რომელიმე კონკრეტულ ტერორისტულ ორგანიზაციას, თუ არის ამაზე საუბარი? პარიზის ტერაქტი, მომისალმებით. პარიზის ტერაქტი როგორც ვიცი, თავისთავზე აიღო შემდეგ სენეგალიდან, რომელიც ბოლოს მოკლეს, თქვარო ეს არის ისლამურ სახელმწიფოს სახელით ჩადენილი ტერორისტული აქტი. ასევე დანიშნული იყო კარიკატურა ბაღდადის, რომელიც არის ისლამურ სახელმწიფოს ხალიფა, ესე იწოდება. და შეგვიძლია წავიდეთ ამ მხრივ, რომ ეს არის რა თქმა უნდა რადიკალური იდეოლოგიაზე შექმნილი მოძრაობის, რომელსაც უნდა სადღაც ახლო აღმოსავლეთში ხალიფატის აღდგენა. მაგრამ ეს არ არის, ეს არ არის ჰეზბოლა? ეს არის ჰეზბოლა, საინტერესო ის არის, არ არის ჰეზბოლა, ჰეზბოლა პირიქით უპირისპირდება. ხო, აი არის ეს ქართულმა საზოგადოებამ. ხო, ეგ რო არის ეს, ანუ ჩემი აზრით მთავარი პრობლემა ის არის, რომ დასავლეთში დღემდე არის თავიანთ მოგონილი გამოგონილი ორიენტზე მსჯელობა. რომ ორიენტი, რომელიც დასავლეთმა გამოიგონა, შემკადა, გონია წარმოაჩენს ისე, როგორც მათ იციან და ჩვენც ვიღებთ ამ ინფორმაციას, როგორც ჩვენ ვიცით რა არის ორიენტი, რომ გონია ერთი დიდი მოცემულობა, სადაც ყველა გავს ერთნაირს, ყველა არაბია, ყველა მუსლიმია და ყველა რომელთაც თუ უფრო განათლებული ადამიანია, იცის, რომ 10% ფუნდამენტალისტი, ან 15% ფუნდამენტალიზმი. ან ფუნდამენტალიზმის და ისლამის ეროზია იმდენად მჭიდრო არის ამ შემთხვევაში, რომ ჩვენ აპრიორი ფუნდამენტალიზმზე მუსლიმი გვახსენდება, ან პირიქით. მუსლიმზე ფუნდამენტალიზმი გვახსენდება. როცა მაგალითად ქრისტიანმა ჩაიდინოს რაიმე ტერორისტული აქტი, მას მონათლავენ როგორც ფსიქოპატს, ან გიშს, ან ასე შემდეგ. ეს ნამდვილად ეს დისკურსი არსებობს და ამის მერე საინტერესოა, რომ ტელევიზორში გამოყავთ ვთქვათ მუსლიმები, ან რელიგიური მოღვაწეები, რომლებიც გმობენ ამ ტერორისტულ აქტს და ნუ გამოყავთ თუ არ ვიცი თვითონ გამოყავთ. ხო, საინტერესოა, თუ დაფიქრებულა ვინმე, რომ ის ქვეყნები, სადაც მაგალითად ირანი, მაგალითად რა ვიცი, ლიბანი ან საუდის არაბეთი, ხო? სადაც ასევე მუსლიმები არიან ხელისუფლებაში, მუსლიმ საზოგადოება, ისინი ცებიძენ ტერორიზმს. და ყველაზე კარგად ალბათ ისინი უფრო მკვდებიან, იმიტომ რომ საუდის არაბეთში და ირანში რა ძალიან დიდი ხანია არასმენიან ტერორისტული აქტი მოხდა. არა, მაგრამ როგორც ხვდებით, გარკვეული ანტისემიტური ფონიც ჰქონდა ამ ტერორისტულ აქტს. ყოველ შემთხვევაში ახლა გამოცხადა, რომ ებრაულ სკოლებს იცავდნენ, იცავენ განსაკუთრებით პარიზში, ხო? ამიტომ ხდება ვიღაცასთან ასოციაცია ირანთან, შეიძლება ასე ითქვას. ამაზე საინტერესო პასუხი ისაა, რომ მე რასაც ხედავ ჩემი დაკვირვებით და ამ ჩარემატ ჩემი დაკვირვება, სხვა ადამიანებს არ აკვირდებიან ამას, რომელსაც მე კითხულობ და შემდეგაც ვიცი. არის ტენდენცია, რომ მაგალითად სადაც დასავლეთმა დომინაცია მოახდინა, ძალადობრივი განახორციელა ან პირდაპირ ინტერვენციიდან შევიდა კონკრეტულ რეგიონებში, იქ ჩნდება ეს სიფრცე რადიკალური რადიკალიზაციის. და როგორც აი ვალტერ ბენიამინს აქ ნათქვამირობს, იქ სადაც ყოველ ჩავარდნილი რევოლუცია არის ვაკუუმი ფაშიზმისთვის, ხო? ეს იყო ჩეჩნეთიდან დაწყებული, ჩეჩნეთი, სომალი, ბოსნია, სირია, ერაყი, სადაც რეალურად მოხდა ეს ინტერვენციები და სწორედ ამაზე რეაქცია წარმოვიდა. ამაზე რეაქცია ისლამური სახელმწიფოს. დიახ, ამაზე რეაქცია. ამაზე რეაქცია მგონია შეიძლება მეც, ჩემი ვარაუდი და ის რაღაც შეიძლება ისრაელის სახელმწიფო აკეთებს პალესტინაში და ღაზას სექტორში. დასავლეთ სანაპიროზე და ღაზას სექტორში, რომელიც
პირდაპირ მაგალითად წინა წელს ომის შედეგად უამრავი ადამიანი დაიღუპა იქ და დაჟე იმას ამბობდნენ რომ რაღაც ბავშვებს ვიფარებს თუმცა რაკეტებს ეს ბავშვებს ახვედა მიუხედავად ამისა ისრაელის და პალესტინის ლიდერები ერთად იდგნენ პარიზში გუში კი საინტერესო ისაა რომ ღაზა სექტორში მაჰმუდაბასი არ არის მაჰმუდაბასი დასავლეთ სანაპიროშია და დასავლეთ სანაპირო რუსეთის ფაქტორზეც არის საუბარი პარიზში ვიყავით და იქ ძალიან გავრცელდა ეს ინფორმაცია რომ რადგან ლეპენთან მეგობრობს პუტინი, აქ რუსეთის ხელიც კი ურევია, შერბელკაცისთვის ძალიან პარანოიულია. რუსეთი და ტერორიზმი, ეს არის ძალიან საინტერესო თემა ასევე, იმიტომ რომ რუსეთს ბევრი თვის მიღებული აზრია, რომ არის ტერორისტული სახელმწიფო, იმასაც ამბობენ, რომ ლავროვი რატო მიიღეს საერთოდ და ჩამოართვეს ხელი პარიზში, მაგრამ ვიცით, რომ რუსეთს პრობლემები აქვს ტერორიზმთან, იგივე ჩეჩნეთში, ასე მე თანხმებით ვარ. კი, აბსოლუტურად გეთანხმებით, იმიტომ რომ მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატების ფინანსურ და სამხედრო დახმარებაც ხშირად არის რუსეთისთვის, და თაიბრძოლოს ჩრდილოეთ კავკასიაში ამბოხებულებს, როგორც ჩვენ ვეძახით ბოევიკებს. ხო, ხო. ხო, ან დახმარებას იღებს, მაგრამ ამავე დროს ვრცელდება ინფორმაცია, რომ ეხმარება ტერორისტებს, იარავით. აა, არ ვიცი, აი სირიაში მაგალითად ეს უსაზრება მომის, არ არის მართალი. სირიაში მაგალითად რუსეთი პირდაპირ აცხადებს, რომ სირიაში ეხმარება ასადის რეჟიმს. ასადის. ასადის რეჟიმს, რომელიც ისლამურ სახელმწიფოს წინააღმდეგ. ხო, და არა ისლამურ სახელმწიფოს. არა, ისლამურ სახელმწიფოს ისტორია მახსოვს, რომ შეიძლება ორივეს დაეხმარო. კი. ასევე აკეთებდა რეიგანი, როცა ირანის დროს ირანსაც აძლევდა და ერაყს და ერაყსაც აძლევდა. ანუ ეს იმპერიების რაღაც თამაშია, ხო, კი. მაგრამ აი რეალურად ფაქ რუსეთის ტერიტორიაზე რაც ამიყოთ არის ის, რომ რუსეთს აქ მკაცრ პოლიტიკა და უშუალოდ შილო კავკასიელებს მათ გახსოვს სოჭის ოლიმპიადის ამბებს, როცა გააორმაგა და აქედან ჩვენ შეხმარებოდით, რომ დაეცვა თავის საზღვრები. ხო? მაგრამ მეორე მხრივ, ანუ ქმნის ისეთ ამინდს და უშუალოდ რომ სადაც ზუსტად ეს შესაძლებელი მაგალითად ჩეჩნეთში ყავს ზუსტად ისეთი კარიკატურული ხელისუფლებები მაგალითად ჩეჩნეთის პრეზიდენტ რაზმან კადიროვი სადაც ერთადერთი გზა რჩება რადიკალიზაციის იმ ადამიანებს თავის სიამაყე რო შერჩეთ და ერთადერთ მაგრამ ეს სტაბილურობისთვის შეიძლება სტაბილურობისაც ალბათ ისევ ესეც რუსული ორიენტალიზმია იცით რომ დავაკვირდეთ მარტო ერთადერთი ლიდერია შვილად კავკასიაში რომელიც მუდამ მედიაში არის წარმოდგენილი და რომელიც არის წარმოდგენილი როგორც დაბალ საფეხურზე მყოფი ვიდრე რუსი კასია სპორტულ ფეხსასმელებით სპეციალურად უღებენ ფოტოს და ასე შემდეგ მაგრამ თქვა თათრეთის ლიდერი ან რომელიმე სხვა ხო, არჩანს. არჩანს. ჩვენ ვიცით რაზმან კადიროვი. გეთანხმებით. ეს ვისთვის კეთდება? ჩემი აზრით ეს კეთდება იმისთვის, რომ დომინაცია შეინარჩუნოს. ან მარტივად რო დასავლეთიც მსგავს რამეს აკეთებდა, მაგალითად ამერიკის შეერთებულ მსგავს რამეს აკეთებს ახლო აღმოსავლეთში, როცა ეხმარება ისეთ კარიკატურულ ფიგურებს და მეორეს მხრივ რუსეთის ასევე ამ ტრადიციას ბაძავს და იყენებს მსგავს რამს, როცა ნებისმიერი ამბოხი ჩეჩნეთში ჩაიხშობა, იმიტომ რომ ის უკვე განიხილება როგორც დაბალ საფეხურზე მყოფი და თვითონ მაღალ საფეხურზე მყოფი, რომელსაც სასტიკი ამის შემდეგ მონათვლა შეგვიძლია, ხო? გავიგე. ანუ ისე გრძელდება ეს დისკურსი, რომ ცივილიზებულობა ებრძვის ველურობას. დიახ. ხო, ამ დასავლეთი პრინ ისე დგას ჯერ კიდევ ამაზე, ხო? უზუფთო მედია. პირდაპირ ამას არ ამბობენ, მაგრამ ხო, აი ეს არგუმენტი, ეს ბერნარდ შემდეგ ბერნარდ ლევისის და ედვარდ საიდის თავარ დებატები, რო არის ედვარდ საიდი ამბობს, ეს ყველაფერი ასე თქვენს მიერ შექმნილ და საერთოდ არ გძნობს აღმოსავლეთში მყოფი ადამიანი თავის რამენაირად დამცირებულად ან დაბალ საფეხურზე მყოფად, ეს არის თქვენს მიერ შექმნილი ორიენტი იმისათვის, რომ მართოთ თქვენ ეს რეგიონი. და სამართავად გჭირდებათ იმის, რომ ნებისმიერ რამე რაც საფრთხე შეიძლება შეუქმნას პოლიტიკურ ესტაბლიშმენტს ან ამ დომინაციას,
იმ წამსვე რეაგირება მოხდეს ამის ჩასახშობად. დათო ასევე არის გავრცელებული ასეთი მოსაზრება, რომ ეს ობამას ასეთი დამთმობმა პოლიტიკამ ფაქტობრივად შექმნა ეს ისლამური სახელმწიფოს დაჯგუფება, შეიძლება ასე ვთქვა, რომელიც უფრო ძლიერდება და ძლიერდება. რამდენად იზიარებ ამას? იცი რა, მე მგონი, რომ ჯორჯ ბუშის პოლიტიკა არის ზუსტად პირდაპირ შედეგი იმისა, რაც ხდება დღეს ახლო აღმოსავლეთში, ხო? იგივე ამიღოთ სირია, ავიღოთ ერაყი, სადაც სადამ ჰუსეინის რეჟიმის შემდეგ დაიმხო, ვერ მოხდა ვერანაირი კონსოლიდაცია, არაფერი, ამერიკული იარაღი პირდაპირ ჩაუვარდა ხელში, ისევ ვაკუუმი შეიქმნა. ასე გრძელდება ბუშის პოლიტიკა, უბრალოდ ნარჩენები შეიძლება ასე თქვას პან პოლიტიკას. ხო, რესპუბლიკური პარტიის ასე მხარდაჭერა სირილი ამოხებულების, რომლებიც დღეს უკვე სირის თავობა ვეღარ აკონტროლებს. კი. ნახევარწუთიანი რეკლამა გავახა ჩვენს ეთერში და ჩვენ კიდევ 5 წუთი გვექნება. რეკლამა აშვიცა და 4-ზე. პირველად და ექსკლუზიურად სილკნეტი წარმოგიდგენთ მეოთხე თაობის ინტერნეტს. Silk LTE 4G-ის სახლისთვის. მიიღეთ უსწრაფესი ინტერნეტი 50 მეგაბიტი წამამდე 28 ლარიდან. შეიძინეთ მოდემი, დაუკავშირეთ დენის წყაროს და ჩართეთ ინტერნეტი თქვენს სახლში. სერვისი თავდაპირველად ხელმისაწვდომი იქნება თბილისის იმუბნებში, სადაც ახამდე არ იყო ინტერნეტი. დამატებითი ინფორმაციისთვის დარეკეთ 2-100-100. თქვენ უსმენთ რეკლამას აშვიცა და 4-ზე. თუ გსურთ რეკლამა აშვიცსა და 4-ზე, დარეგეთ 2-31-25-25. რა შეიძლება უთხრათ პირველ რიგში ქართულ მედიას და ჩემს კოლეგებს, რომელიც აშუქებს ამ ამბებს, რაც დღეს ხდება პარიზში და აი ასეთ ტერმინებს: რადიკალი მუსლიმი, ტერორისტული ორგანიზაცია, ანუ ძალიან ზოგად შეიძლება ასე თქვას, ასეთ განსაზღვრებებს მიმართავს. უთხრათ, რომ აქ არის სხვადასხვა ჯგუფი, ხო? კი, რა თქმა უნდა, მაგალითად არ არის რეგიონი არის ძალიან დიდი ეს თუ ჩავთვლით და საერთოდ ერთ რეგიონთან შეთო ისლამური სამყარო ეს როგორც პრობლემურია, ხო? არის ჩრდილოეთ აფრიკაში მუსლიმები, არის ახლო აღმოსავლეთში, არის შორეულ აზიაში. ეს არის სხვადასხვა ხალხი. ისე როგორც ქრისტიანული სამყარო. ხო, რა თქმა უნდა, ჩვენ მაგალითად არიან პროტესტანტები, არიან მართლმადიდებლები, ეს მნიშვნელოვანია, ხო? ხო, მაგალითად ესეთი პოზიციას მოვისმინე, რომ რატომ არ გმობს თუ ესეთები არიან მუსლიმები, რომელიც ყველა თუ რადგან ფუნდამენტაზე რატომ არ გმობს. ანუ და მაგალითად მე მაგალითი მოუყვანე ესეთი, რომ საქართველოში მაგალითად ჩეხეთში რომ მოხდეს ტერაქტი და ქრისტიანმა ჩაიდინოს ესა, ქართველებმა გამოიძოს და აგმოს ქრისტიანის ესა ჩადენ ტერაქტი, ხო? ერთადერთი შეიძლება აი აქცია გააკეთონ ხარდაჭერა. უბრალოდ ეს ერთია, ისინც არ გძნობენ თავს ერთ ორგანიზმის ნაწილად. ეს არის სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფი. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ხშირად რელიგიის სახელით მოქმედებენ. ანუ ზუსტად ტერორისტები ძალიან ხშირად. ხო, ესე კი, რა თქმა უნდა, მაგალითად ეს ჯგუფები, რომელიც მოქმედებს, არც ერთი შიიტური არ არის, ყველა სუნიტური მიმართულების ისლამის მიმდევარი და სუნიტური მიმართულებაში გაჩნდა ეს ესეთი იდეოლოგია, რომელიც ჩვეულებრივი იდეოლოგია. როგორც მაგალითად ჩვენ შეგვიძლია დავაბრალოთ მაშინ ფაშიზმი ან რამე ორთოდოქსული კომუნიზმი დავაბრალოთ ქრისტიანობას, ხო? კათოლიციზმს. ხო, აი მაგალითად რო თქვა, ხო. ეს არის ერთ-ერთი იდეოლოგია, რომელიც გაჩნდა ამ სივრცეში, რომელიც მიზანიც არის რაღაც ხალიფატის აღდგენა კი წარმოსული, მაგრამ ეს ფლიანთ ეწინააღმდეგება იმ პრინციპებს, რაცაც უმრავლესი მუსლიმი იზიარებს და საერთოდ არც კი ეთანხმებიან ამ მსგავს რამეს. მაგალითისთვის შეგვიძლია აი პარალელურად გავარდოთ პროტესტანტულ მოძრაობებსა და ისლამურ ფუნდამენტალიზმს ესე ჭალებში რომელსაც მოიხსენიებენ, აი მსგავსი შედარებითი შეგვიძლია. გავიგე. გამოიწვევს თუ არა შენი აზრით ეს ვთქვათ ესეთ ანტიმუსულმანური ვნებების გამძაფრებას ევროპაში, ამის საშიშროება არის უკვე დაწერილი? რა თქმა უნდა, ეს ყველაზე მეტად სიფრთხილე სჭირდება მას, იმიტომ რომ ამ ადამიანმა რაც გააკეთეს ეს ტერორისტული აქტი, ყველაზე მეტად დაარტყავს ზუსტად უამრავ მუსლიმს და უამრავ ემიგრანტს, რომელიც არის საფრანგეთში და ევროპაში, ხო, რომელიც რაც გადარჩენისთვის იბრძვის და ყოველდღიურად ხდება ამ ჩაგვრას ქუჩაში, ჩაგვრას ნებისმიერ სახელმწიფო ობიექტებში, ჩაგვრას. ჩვენ ვუთხრათ რადიოსენოს, ეს ხალხი უმცირესობაა. დიახ, დიახ, უმცირესობა, ეს თავარი არა, რა თქმა უნდა, ხო? ხო, ეს ჩვეულებრივი უმცირესობა, რომელიც შეიძლება სიძულვილის ობიექტი გახდეს, რა. შეიძლება კიდე დიდი ალბათობით გახდება და ეს
ყველაზე სწრაფად რაც შეიძლება ევროპამ გააკეთოს არის ის, რომ ეს არ დაუშვას ამ ადამიანების ესე მარგინალიზაცია. ვისაც არის მარგინალიზებული, მაგრამ უფრო მეტად არ დაუშვას. ამიტომაც შეიძლება ითქვას, ამიტომ რომ ძალიან ბევრს უხდება, ეხლა მე ვარ შარლის ძახილი, ბევრი გულწრფელია და შეიძლება ბევრი შეშინებულიც იზიარებ თუ არა ამასაზე. ხო, ბევრი შეშინებული, მაგრამ მე ერთ რამსაც დავამატებდი, რომ ფაქტი ფაქტად რჩება, რომ დღეს უკვე რაღაც ყველა უნდა დავეჭვდეთ იმაში, რომ ეს პროექტი, ეს ლიბერალური დემოკრატია არის თუ არა უნივერსალური და არის თუ არა ყველასათვის ემანსიპატორული, ყველასათვის მისაღები, ხო? თუ არ არის, ეს უნდა მოიძებნოს ახალი გზა. კი. უნდა ვაკრიტიკოთ, ვინც ლიბერალურ დემოკრატიას არ აკრიტიკებს, როგორ ჯიჟეკმა თქვა. კი, კი. არ აკრიტიკებს, არ აქვს უფლება გააკრიტიკოს ფუნდამენტალს. კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. თვით კრიტიკა საერთოდ კარგია. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა. იმედია ეს თქვა ზოგად ასეთ ზოგად ტერმინებს აღარ მიმართავს არც ჩვენი მედია და არც ჩვენი საზოგადოება. არიტყვის მუსლიმია მაინც ამ პირიქით, ესეც ორიენტალიზმია, რომ არა მუსლიმები ასეთები არ არიან და რელიგია გრძალავს ამას გამართლება და აქაც არის ხოლმე გარკვეული ხელმავლობა. დიდი მადლობა დათო ლაღიძეს, ის იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ტატო ჯინჯიხაძეს, რომელიც იყო ხმის ოპერატორი. მე გოგი გვახარია ვარ და მიმყავდა თავისუფლების ერთი საათი. ამით ჩვენი გადაცემა დასრულებულია. მე ხვალამდე გემშვიდობებით, კარგად ზანდებოდით.